ფრანკფურტი, ჰამბურგი, ბადენ-ბადენი, ვენეცია, ნეაპოლი, ნიცა, პიზა, სტოკჰოლმი, ნიურნბერგი, პოზნანი, ჰერაკლიონი და ტურკუ. ეს ის 12 მიმართულებაა, რომლებიც ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში დაბალბიუჯეტიანმა ავიაკომპანია Wizz-მა დაამატა. 7 ევროპულ ქვეყანაში ფრენები 2019 წლის ბოლოდან დაიწყება, დარჩენილი 5 კი 2020 წლის ზაფხულიდან. დაანონსებული რეისები უკვე გაყიდვაშია და სასიხარულოა ის ამბავიც, რომ ისტორიაში პირველად ფინეთისა და შვედეთის პირდაპირ რეგულარული საჰაერო მიმოსვლა შესრულდება. თუმცა სიახლეები ამით არ მთავრდება და როგორც გუშინ შეხვედრაზე ეკონომიკის მინისტრმა დაანონსა, მუშაობა მიმდინარეობს ნორვეგიაში ფრენების დანიშვნაზეც. რა მნიშვნელობის მატარებელია ეს ყველა სიახლე ქვეყნისთვის, ეკონომიკისათვის, განსაკუთრებით მიმდინარე მოვლენების ფონზე ტურიზმისათვის, ამაზე მარიამ ადამი უკვე სტუმართან ერთად ისაუბრებს. მარიამ დილამშვიდობის და მერჩენობის შესწავლას. Wizz-მა საქართველოში დამატებით 202 მილიონი დოლარის ინვესტიცია განახორციელა და არსებული 27 ევროპული მიმართულების გარდა 12 ახალი მიმართულება დაამატა, რაც გარდა იმისა, რომ შექმნის ახალ სამუშაო ადგილებს, ასევე მნიშვნელოვან როლს შეასრულებს საქართველოში ევროკავშირის ქვეყნებიდან ახალი ტურისტული ნაკადების მოზიდვაში და ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაში. უნგრული დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიის Wizz არის ლოჯისტიკის დირექტორმა ანდრაშ სებოკმაკი ჟურნალისტებთან საუბრისას აღნიშნა, რომ სკანდინავიური ქვეყნებისთვის განსაკუთრებით მიმზიდველია საქართველო, როგორც ტურისტული მიმართულება და მზარდია მათგან ინტერესიც. ეს ყველაფერი კი განაპირობებს ქუთაისი გახდეს რეგიონული ცენტრი დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიებისთვის და ავიაშეთავაზებებისთვის. სწორედ ამ თემაზე და ასევე რუსულ ემბარგოს გავლენაზე უნდა ვისაუბროთ საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ხელმძღვანელთან გიორგი ჩოკოვაძესთან ერთად. დილამშვიდობისა, მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. რა არის საჭირო და გასაკეთებელი რა დარჩა იმისათვის, რომ ქუთაისი რეალურად გადაიქცეს რეგიონულ ჰაბად დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიების შეთავაზების მიმართულებით? ჩვენ გარკვეული პერიოდის წინ შექმნით ახალი მიდგომა და სტრატეგია, რომელიც სწორედ გულისხმობს, რომ ქუთაისი იყოს დაბალბიუჯეტიანი შეთავაზებების, საავიაციო შეთავაზებების ცენტრი და ეს ყველაფერი არა მარტო უცხოელ ამ შემთხვევაში ევროკავშირის ტურისტებს აძლევს საშუალებას, რომ მოგზაურონ საქართველოს კონკრეტულად ქუთაისის მიმართულებით და მე გეტყვით, რომ ყველა ეს 40-ვე მიმართულება, რომელიც 2020 წლისთვის იქნება შესრულებული Wizz-დან, არის მხოლოდ და მხოლოდ ევროკავშირის ქალაქები. ასევე საშუალებას მიცემს ჩვენ თანამოქალაქეებს, რომ მოგზაურონ ევროპაში, რაც დაგვაახლოვებს ევროპასთან და ეს ყველაფერი ასევე საშუალებას მიცემს რეგიონის სხვადასხვა მოქალაქეს, მათ შორის სომხეთის, აზერბაიჯანის, აღმოსავლეთ თურქეთის და ჩრდილოეთ რუსეთის მოქალაქეებს ყველაზე ახლო გეოგრაფიული ცნობა ამხელა რაოდენობის და ამ რაოდენობის გაზრდას, რა თქმა უნდა, ჩვენ კიდევ ვაპირებთ დაბალბიუჯეტიან შეთავაზებებთან ექნება სწორედ საქართველოს და კონკრეტულად ქუთაისის გავლით. ეს ნიშნავს იმას, რომ ისინი როდესაც დაგეგმავენ თავიანთ მოგზაურობას ევროპაში ქუთაისის გავლით, ალბათობა იმისა, რომ რომელიმე საქართველოს ქალაქში იქნება ეს თბილისი, ქუთაისი თუ ბათუმი გაჩერდნენ ერთი დღე ან რამოდენიმე დღე იზრდება, შესაბამისად ტურიზმის ნაწილშიც მნიშვნელოვანია და ეკონომიკური ეფექტიც ექნება ამ ყველაფერს. და რა თქმა უნდა, ევროპაზე აქცენტი ჩვენ 2015 წელს შევიმუშავეთ 10 წლიანი სტრატეგია ტურიზმის განვითარების და ეს სტრატეგია სწორედ გულისხმობს, რომ მეტი კავშირი უნდა იყოს ევროპასთან და იმიტომ, რომ ჩვენ სახმელეთო კავშირი არ აგვაქვს, საზღვარი არ აგვაქვს ევროკავშირთან, ერთადერთი გზა და გამოსავალი არის, რომ რაც შეიძლება მეტი პირდაპირ რეისი დაინიშნოს ევროპის მიმართულებით, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია დაბალბიუჯეტიანი რეისები, იმიტომ რომ ევროპელი ტურისტი და ევროკავშირის სხვადასხვა ქვეყნის მოქალაქე განებივრებულია ამ ალტერნატივებით, რაც მათ გააჩნიათ და იმისაც, რომ საქართველოს კონკურენტუნარიანი იყოს ამ შეთავაზების დროს, მნიშვნელოვანია, რომ იყოს ბევრი პირდაპირ რეისი, მათ შორის, რა თქმა უნდა, ბევრი დაბალბიუჯეტიანი პირდაპირ რეისი. სტრატეგიის მიხედვით, რაოდენობის პირდაპირ ავიამიმოსვლა უნდა განხორციელდეს ევროპის მიმართულებით იმისთვის, რომ მიზანს მიაღწიოთ და ითქვათ, რომ აი ქუთაისი უკვე რეგიონალური ჰაბია. თქვენ თუ დახედავთ რუკას რა ქალაქებს მოიცავს ეს 40 მიმართულება, საკმაოდ კარგად არის ათვისებული უკეც ევროპის მიმართულებები. ეს 40 მიმართულება და ეს 40 სხვადასხვა პირდაპირ ევროკავშირის რეისი უკვე ძალიან ახლოს არის თბილისის მთლიან რეისების რაოდენობასთან, ამიტომ შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ ქუთაისი უკვე ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს და ითამაშებს მომავალშიც ტურისტების შემოსვლის მიმართულებით, თუმცა ეს არ არის ლიმიტი, ჩვენ გვაქვს უფრო ამბიციური გეგმა, რომ ქუთაისი კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ფუნქციის მატარებელი გახდეს ამ კუთხით და დავამატოთ მან როგორც სხვადასხვა ავიაკომპანიები, ასევე სხვადასხვა რეისები არსებულ პარტნიორთან ერთად და Wizz-თან წლევანდელი წელი მართლაც განსხვავებული და გამორჩეულია. თქვენ იცით, ცოტა ხნის წინ ჩვენ დავაანონსეთ მესამე ბაზა
და უკვე ორი ახალი ბაზა, ანუ ვიზი არის საქართველოს ჯამურად 5 ბაზით იქნება წარმოდგენილი, რაც ნიშნავს ბაზა, ეს არის ბაზირებული საჰაერო ხომალდი, რომელიც საქართველოსდან იწყებს მოგზაურობას და თითოეული ბაზირებული თვითმფრინავი წარმოადგენს დამატებით სამუშაო ადგილების შექმნის შესაძლებლობასაც. ამიტომ როგორც გითხარით, 5-მდე იზრდება 2020 წლის ჩათვლით საჰაერო ბაზირებული ხომალდების რაოდენობა, აქედან 2 2019 წელს დაამატება და 1 2020 წლის ივლისში. აი ამ ხომალდებზე მინდა გკითხოთ, თქვენ წინაკურას ჩვენთან საუბარში აღნიშნეთ, რომ დაანონსებული 6 მიმართულება, რომელიც აგვისტოდან უნდა დაიწყოთ ფრენები, სექტემბრამდე გადავადდა. გუშინ გამოაცხადეთ, რომ 12 ახალი მიმართულება ემატება. რამდენად ჯდება ვადებში და ესწრება თუ არა მიზეზი იყო საჰაერო ხომალდების დაგვიანება ავიაკომპანიისთვის? არის თუ არა მოსალოდნელი, რომ ეს დაანონსებული თარიღები გადავადდეს იმის გამო, რომ რაღაც ხომალდების პრობლემები შეექმნეს? დღევანდელი მდგომარეობით არა, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ავიაკომპანია Wizz-მა გაითვალისწინა ის გამოცდილებაც, რომელიც მათ შეექმნათ. შევახსენებ ტელემაყურებელს, რომ აქ არის საუბარი იმაზე, რომ აგვისტოს დასაწყისიდან უნდა მომხდარიყო მესამე რეისის ბაზირება და ეს ყველაფერი გადაიწია 5 კვირით. დაახლოებით 10 სექტემბრიდან მოხდება ის რეისების შესრულება, რომელიც Wizz-მა დაანონსა აგვისტოში. ამის მიზეზი კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ არის ერთადერთი საჰაერო ხომალდების წარმოებელმა Airbus-მა ოდნავ შეყოვნება მიაწოდა საჰაერო ბორტები Wizz-ს და შესაბამისად მათ არ ჰქონდათ სათათარიგო თვითმფრინავი არა მარტო ჩვენთვის ზოგადად თვითმფრინავები, რომ შეესრულებათ ეს რეისები. და სწორედ ამ გამოცდილების გათვალისწინებით მათ შემოგთავაზეს თარიღი და ეს თარიღი ჯერ კიდევ 2019 წელსში იქნება 7 რეისი, ახალი 7 რეისი და უკვე შემდეგი რეისები 2020 წლის ივლისიდან შესრულდება. რა ეტაპზეა დღევანდელი მდგომარეობით ქუთაისის აეროპორტიდან მიმდებარე ტერიტორიაზე სამუშაოები, დაჩქარდება თუ არა აი ქვეყანაში მიმდინარე მოვლენების ფონზე და ახალი მიმართულებების შედეგად? ძალიან აქტიურ ფაზაში მიმდინარეობს გაფართოების პროცესი. მოგეხსენებათ, რომ გაფართოების პროცესის საშუალებას მოუცემს, რომ ქუთაისის აეროპორტი არა მარტო უფრო კომფორტულად ვაქციოთ მგზავრებისათვის, არამედ ამავდროულად გავზარდოთ მგზავრთნაკადის რაოდენობა, ერთდროულად გატარების საშუალება. 4-ჯერ იზრდება და თუ დღეს 300 ადამიანის ერთდროულად მომსახურების საშუალება აქვს ტერმინალს და აეროპორტს, ეს ციფრი 1200-მდე გაიზრდება. ზოგადად 1 წლის განმავლობაში ქუთაისის აეროპორტი 2 მილიონზე მეტ მგზავრის გატარების საშუალებას მოგცემს და რა თქმა უნდა ახალი აეროპორტი, ახალი ტერმინალი კიდევ უფრო მეტი არგუმენტი იქნება სხვა ავიაკომპანიებთან სასაუბროთ, რომ მათ დაიწყონ პირდაპირ რეისები საქართველოს მიმართულებით. რუსულ ემბარგოზეც მინდა გკითხოთ, როგორც ვიცი, 2 ავიაკომპანია ფუნქციონირებს ქუთაისის აეროპორტში, რომელიც მოსკოვის მიმართულებით დაფრინავს. რა ხდება, ანუ შეწყვიტავს თუ არა ფრენებს, მიიღო თუ არა ოფიციალური წერილი ავიაციოსგან და რა ზარალზე არის საუბარი? ყველა რუსული ავიაკომპანია, რომელიც საქართველოში ოპერირებდა 8 ივლისიდან წყვიტავს ოპერირებას. ჩვენ და სამწუხაროდ ამის გაგრძელება იყო, რომ ქართულ ავიაკომპანიებსაც შეეზღუდებათ რუსეთში ფრენები. ეს გარკვეულწილად ქვეყნის ეკონომიკისთვის გამოწვევა იქნება, თუმცა ჩვენ გვაქვს სტრატეგია, თუ როგორ უნდა მოხდეს ერთის მხრივ ბაზრების დივერსიფიცირება და სხვა ქვეყნებიდან ტურისტების შემოყვანა და ამავდროულად ჩვენ არ გვინდა დავკარგოთ ის რუსი ტურისტი, რომელსაც საქართველოს საკმაოდ შეუყვარდა და დღეს თუ დააკვირდებით რა ხდება სოციალურ მედიაში რუსეთში, ეს ადამიანები, ვინც საქართველოში ნამყოფია, გარკვეულ ტიპის პროტესტს გამოხატავენ თავიანთი ხელმძღვანელობის მიმართ, ესე ვთქვათ, და ეს განსაკუთრებით აღსანიშნავია ისეთ რთულ პოლიტიკურ სისტემაში, როგორც რუსეთში ხდება, თუმცა ეს ადამიანების განწყობა დაახლოებით ესეთია, რომ რატო თქვენ მარტო საქართველოს კი არჩით ამით, ჩვენც ვშით, რომ გვიგზავნოთ ან გვიზღუდავთ შესაძლებლობას საქართველოში მოგზაურობისაგან. ზოგადად ტურიზმი მშვიდობიანი სფეროა და ტურიზმი ზოგადად არის
ხალხებს შორის და ქვეყნებს შორის მეგობრობის გაღვივების ნაწილი და სწორედ ამიტომ ვაკეთებთ განსაკუთრებულ აქცენტებს ჩვენ ევროპასთან, რომ არა მარტო ეკონომიკურ სარგებელს ველოდებით ევროპელი მაღალგადახდისუნარიანი ტურისტებისგან, რაც უფრო ახლოს იქნება ევროპა საქართველოსთან და პირიქით საქართველო ევროპასთან, ეს ჩვენ პოლიტიკურ მიზნებსაც შეუწყობს ხელს. უშუალო ზარალზე მაინტერესებს რაოდენობა არის, ანუ რამდენად იყო მგზავრთნაკადი რუსულ ავიაკომპანიებზე და მოთხოვნა იყო თუ არა მოსკოვის მიმართულებაზე ქუთაისის აეროპორტიდან? მოთხოვნა ზოგადად საქართველოსა და რუსეთს შორის იყო საჰაერო მიმოსვლაზე, ამას ადასტურებდა ის რეისების რაოდენობა და ამ რეისების დატვირთულობა, თუმცა შემიძლია გითხრათ, რომ უდიდესი წილი მაინც რუსეთიდან შემოსული ტურისტები შემოდიოდა სახმელეთო საზღვრიდან, ვარსის პუნქტიდან, შესაბამისად ჩვენ არ ველოდებით, რომ ეს ციფრი საერთოდ განულდება. ეს ციფრი, რა თქმა უნდა, გარკვეულწილად შემცირდება, თუმცა ამავდროულად პირიქით აი ამ საპროტესტო განწყობამ შეიძლება პირიქით მეტი ინტერესი გამოიწვიოს საქართველოში მოგზაურობასთან დაკავშირებით, როგორც რუსეთის მოქალაქეებს შორის, ასევე იმ სხვადასხვა ქვეყანას შორის, რომელიც ჩვენ პოლიტიკურ და მეგობრულ მხარდაჭერას გვიცხადებს. თქვენ გუშინ ეკონომიკის მინისტრთან ერთად შეხვდით იარასტანას წარმომადგენლებს და ხელმძღვანელებს, მაინტერესებს ყაზახური ავიაკომპანიის გეგმები, თუ შეგიძლიათ რომ დაანონსოთ და რა მდგომარეობა არის ბაზარზე? ერასტანა საკმაოდ კარგად არის საქართველოში წარმოდგენილი, ისინი უკვე ტრადიციულად ასრულებენ რეისებს ყაზახეთსა და საქართველოს შორის, მათ შორის როგორც ალმა-ატადან, ასევე ასტანადან, ახლა უკვე ნურ-სულტანიდან, თქვენ შეეცვალა დედაქალაქის სახელი, მათ გააჩნიათ ძალიან საინტერესო გეგმები, თუ როგორ უნდა გავზარდოთ მგზავრთნაკადი და ჩვენ, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს მხრიდან მაქსიმალურ მხარდაჭერას აღვქვავთ, რამე თუ ყაზახეთი ერთ-ერთი საინტერესო ბაზარი არის ჩვენთვის ტურიზმის მიმართულებითაც. ყაზახეთში ძალიან კარგია ცნობადობა საქართველოს შესახებ, მათ იციან ყველაფერი ჩვენი ქვეყნის შესახებ, მათ შორის სად დაისვენონ, რა მიირთვან საკვების ნაწილში. ცნობადობის ქონა უკვე ძალიან დიდი წინგადადგმული ნაბიჯია სხვა ქვეყნებთან შედარებით და შესაბამისად ჩვენ ყაზახეთის მიმართულებით როგორც ავიაციის კუთხით, ასევე ტურიზმის კუთხით ძალიან დიდ განვითარებას ველოდებით. თქვენ გუშინ ახსენეთ ასევე რომ 2020 წლისთვის 40 ევროპული მიმართულება იქნება ქუთაისის აეროპორტიდან. არის თუ არა მოსალოდნელი რომ კიდევ გაიზარდოს ეს რიცხვი დამატებითი ავიაკომპანიების ან ავიაფრენების მიმართულებით? რა თქმა უნდა, ჩვენ 2020 წელს ახალი ტერმინალით და ახალი ენერგიით შევხვდებით რეალობას, რომელიც გულისხმობს, რომ იმ სტრატეგიის განხორციელებისათვის, რაც ჩვენ დავისახეთ, რომ საქართველო იყოს რეგიონის ცენტრი, მათ შორის ავიაციის მიმართულებით და ქუთაისი იყოს კონკრეტულად დაბალბიუჯეტიანი შეთავაზების ნაწილში რეგიონის ცენტრი, ამ სტრატეგიას რა თქმა უნდა განავითარებთ. ორი გზა არსებობს, ერთი რომ შემოვიყვანოთ ახალი დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიები და ამავდროულად გავაღრმავოთ ურთიერთობა არსებულ პარტნიორთან, ძალიან კარგ პარტნიორთან, რომელმაც ძალიან კარგი წარმატების ისტორია გაიარა საქართველოში. 2012 წელს ვიზიარმა დაიწყო ერთი რეისით და როგორც მოგეხსენებათ, 2020 წლისთვის მათ 40 რეისი ექნებათ ევროკავშირის მიმართულებით, რაც ძალიან გვახარებს და აღსანიშნავია და ამ მიმართულებით, ანუ როგორც ახალი ავიაკომპანიების მოზიდვის კუთხით, ასევე არსებულ პარტნიორთან ურთიერთობის გაღრმავების კუთხით ჩვენ გავაგრძელებთ მუშაობას. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. მაყურებელს შევხსენებ, რომ გიორგი ჩოკვაძე საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ხელმძღვანელს მას პინძლობდით და ვსაუბრობდით 12 ახალ მიმართულებაზე, საიდანაც 7 მიმდინარე წლის ბოლოდან მოქმედება და დაიწყებს ფრენებს, 2020 წლიდან კი დამატებით კიდევ 5 ევროპული მიმართულება დაემატება საქართველოდან პირდაპირ რეისით.